Bidzina Ivanishvili საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავას იწყებს. საქართველოს ცნებაში განმარტავენ, რომ Bidzina Ivanishvilis დაცვა საერთაშორისო იურიდიულმა კომპანიამ Stradenma ითავა, რომლის ვაშინგტონისა და ლონდონის ოფისების წარმომადგენლები საქართველოში რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ. მაია ფანჩიტიძის განცხადებით, Ivanishvilis უფლებების დასაცავად შეირჩა საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი, მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი. სასამართლოს დებულების შესაბამისად Stradenma Ivanishvilis სახელით მომზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. დავის დაწყებაზე შეტყობინება საქართველოს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ გუშინ მიიღეს.